NATO-s ministerialis parlebshi chven gavmartet individualuri shekhvedrebi. Rogorc chems kollegebtan, aseve me mkonda shekhvedra NATO-s samkhedro komitetis tavshdomarestan, is aris NATO-shi pirveli samkhedro piri, is aris sakartvelos didi megobari, chven visaobret chven strategiul gegmebze, chvens momovalze da ratkma unda qvela im printsipus sakitshi chven vart ertianebi და არ დაიხევს უკან როგორც NATO თავისი მიზნების და თავისი გადაწყვეტილებების შესახებ ასევე ჩვენი ურყევი გადაწყვეტილებაა რომ ჩვენ გავხდეთ ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი. Bruselidan NATO-s წევრი ქვეყნების თავდაცვის მინისტრების ერთობლივი განცხადება გავრცელდა, რომლითაც რუსეთს მტკიცედ მოუწოდებენ დიპლომატიის გზა აირჩიოს და თავისი ძალები უკრაინიდან დაუყოვნებლივ გაიყვანოს. NATO-ს განცხადებაში ხაზგასმით აღნიშნულია, რომ რუსეთის ქმედებები სერიოზულ საფრთხეს უქმნის ევროატლანტიკურ უსაფრთხოებას. Ციტატა: „ღრმად შეშფოთებულ ნივართ რუსეთის ძალზე ფართომასშტაბური, არაფრით პროპორციირებული და გაუმართლებელი სამხედრო გაძლიერებით უკრაინასა და მის გარშემო და ბელარუსში“, კითხულობთ განცხადებაში. Შეერთებული შტატები ვერ ხედავს იმის მტკიცებულებას, რომ რუსეთმა უკრაინის საზღვრიდან ჯარების გაყვანა დაიწყო. ამის შესახებ სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა განაცხადა. სამწუხაროდ რუსეთის ქმედებებსა და განცხადებებს შორის სხვაობა, რასაც ჩვენ ხედავთ, არ არის მნიშვნელოვანი უკან დახევა, აღნიშნა ბლინკენმა. 15 თებერვალს რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ განაცხადა, რომ სამხრეთისა და დასავლეთის სამხედრო ოლქების ძალებმა მუდმივი დისლოცირების ადგილზე დაბრუნება დაიწყეს. Ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი არ გამორიცხავს, რომ რუსული მედიისა და მაღალჩინოსნების მიერ გავრცელებული ყალბი ინფორმაცია რუსეთის ხელისუფლებამ უკრაინაში შეჭრის საბაბად გამოიყენოს. Ned Price-ის ვარაუდით, სრულ ინფორმაცია შესაძლოა დონბასში უკრაინელი სამხედროების ქმედებების შესახებ გავრცელდეს, რაც მოსკოვის მიერ არაერთგზის გამოყენებული სცენარია. Შეშფოთებულ ნივართ ვლადიმერ პუტინისა და სხვა მაღალჩინოსნების მიერ გაკეთებული განცხადებებით უკრაინის მიერ დონბასში ვითომდა გენოციდის მოწყობის შესახებ. ამ ბრალდებებს საფუძველი არ გააჩნია, თუმცა რუსეთი განაგრძობს სრული ინფორმაციის გავრცელებას უკრაინის შეიარაღებული ძალების მიერ მოკლული სამოქალაქო პირების მასობრივ სამარხებთან დაკავშირებით. ასევე აავრცელებენ ინფორმაციას, რომ შეერთებული შტატები და უკრაინა ბიოლოგიური იარაღის განვითარებაზე მუშაობენ, რომელსაც რუსეთის მიერ კონტროლირება ტერიტორიებზე გამოიყენებენ. ეს არის ყალბი ნარატივი, რომელსაც რუსეთი ავითარებს, რათა შემდგომში ეს გამოიყენოს როგორც სამხედრო შეჭრის საბაბი უკრაინაში. ეს რუსეთის მიერ გაწერილი სცენარია, ისევე როგორც რუსეთის წინა შეჭრები უკრაინასა და საქართველოში, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში განხორციელებული დეზინფორმაციის კამპანიები. BBC-სთვის მისცეულ ინტერვიუში უკრაინის ლიდერმა აღნიშნა, რომ უკრაინის საზღვართან რუსული ძალების მცირე როტაცია შეინიშნება, თუმცა სამხედრო შენაერთების გაყვანა არ დაწყებულა. ვითარება რუსეთის საზღვარზე კონტროლირებადია. ჩვენ რეაგირებთ არსებულ რეალობაზე და ჯერჯერობით ვერ ვხედავთ შეიარაღებული ძალების გაყვანას. ყველა ნორმალური ადამიანი დეესკალაციას ელოდება. რაც შეეხება საფრთხეს, უკვე არაერთხელ განვაცხადე, რომ ჩვენ მშვიდად რეაგირებთ ნებისმიერ საფრთხეზე, რადგანაც გვახსოვს, რომ ეს ყველაფერი გუშინ არ დაწყებულა. ეს უკვე რამდენიმე წელია გრძელდება. Ucrainis prezidenti Volodymyr Zelensky, sakartvelos prezident Salome Zurabishvilis mkhardacheristvis madloba kartul enaze gadaukhada. Chven amas vapassebt megobrebtan da partnerebtan ertat chven vazlierebt Ukrainas, aghnishnulia Ukrainis prezidentis gverdze Twitter-shi. Es gamokhmaureba sakartvelos prezidentis gushindel ganzkhadebas moqva, romelshits vkitkhulobt, rom sakartvelostvis, romlis territoriebits okupirebulia, Ukrainis eronuli ertobis dghe gansakutrebit mishnelovania, amjamideli gamotsoebis fonze chven dgavart Ukrainastan ertat. Ucrainis ertianobis dghestan dakavshirebit Tbilisis Anza Ukrainis sakhamtsipo droshis sferebshi ganatda. Viqot ertiani qovoldghe Ukraina da sakartvelo ertat, natkvamia sakartveloshi Ukrainis saelchos ganzkhadebashi, romelis Twitterit gavrtselda. Ertianobis dghestan dakavshirebit Tbilisis Anzisa da Sakrebulos paralelurat Ukrainis sakhamtsipo droshis sferebshi ganatda Batumis stadionits.
Ucraina și mimdinare măulenepsa da vitare baza Ucraina și eronul ma gămirma radis meruamuza ovis deputat ma Andrei Tetaruk ma gada ce mași imedi laivi sa obra. Man madluba gada uxada sakartu alo smtkicem harda ce eristuiz da ila paraga ex-prezident Mihail Saakashvilzec. Tu șeva dar reptoria ta stotkmetel smașii rode sa ceși pote pe bishoda scoada nei cu gamohatuli, ce în ahlau hedau seriozum harda ce rascu e hnebizgan. Madluba sakartul o ceas megu barhals. Madluba șerte bușlate vzid britanec euro caușis. Es harda ce rad zaliam nișnoloania. Asevem nișnoloania tau dat suti iar agiromelic armie bishan se psa tana brebs. La ce eheba mokala ke saakashvils, manda arguiec anoni ucanonut gauida cu ehnida da aseve ucanonut gada cu eta sakartul o sazvari. Manamazet sunda agus pasuhida imdana cindana șaulebzet. Romasat masa cartulos samartal damcavi sistema uqenebs. Tu sa samartlo gadaqvets rom Saakashvili damnashavia, man pasuxi unda agos da sasjeli moixados. Is rom man 8 tsilis ganmalobashi ver istavla chveni droshi sorad daqera, imas nishnavs rom tavisi tavi metat uqvars vidre Ukraina da Saakartvelo. Cartulos nobis tamjdomarem natsionalul mozdraobashi shida da pirispirebaze isaobra Irakli Qobaghidzis tkmit subyekturi interesebidan gamomdinare vigatsebistvis Saakashvili aris shansi rom tviton gazlerdes gundis shignit vigatsebistvis pirikit Saakashvilis teoriuli tavisupleba pozitsiebis dakargvis saptxe aghnishna man idges daqeris qola sheegua amas da nu ik shignit ra chexeba natsmozdraobis titon liderebis damogedebulebas ik aris ganskhovebuli ganskhobebi ვიღაცებისთვის სუბიექტური ინტერესებიდან გამომდინარე Saakashvili არის იმის შანსი რომ თვითონ გაძლიერდეს გუნდის შიგნით ვიღაცებისთვის პირიქით Saakashvilis თავისუფლება თეორიული თავისუფლება არის საფრთხე პოზიციების დაკარგვის კუთხით მაგალითად Saakashvilis წარმატება რაიმე ფორმით ნიშნავს რა თქმა უნდა ელიას მიერ თანამდებობის დაკარგვას მერაბიშვილისთვის ეს არის შანსი და შემდეგ ანუ გარებითად შეგვიძლია რა თქმა უნდა ვისაუბროთ არის სხვადასხვა ფრთა Da, ertisui Saakashvili are supra, asta cu sargeblianu, igacistui su sargeblu, da, și șemte, că sare și da din ebec. Irakli Qobaghidze, parlament și mimdinare movlenebi da Badri Japaridzistvis mandatis gaukmebis sakitxis mimoixila. Misi tkmit Badri Japaridzem chadenili danashauli ar aghiara da rom eghiarebina tavisuphlat sheizleba da gundis gadaqvotileba gansxovebuli qopila. Formalur samarxebrovi saputsveli ra tkma unda arseobda konstitutsiis seria martivat rom tu pirs sheepharda sasheli konkretuli danashaulistvis am shemtkhovashi parlament sheuzlia amdeboda sheuzqdos. Es iqo sadao tken sakme rashia khandazmuloba nishnavs imas rom არ აღსრულდება განაჩენი, მაგრამ თავისთავად დანაშაულის ფაქტი დგინდება სასამართლოს მიერ ხანდაზმულობის მიუხედავად და საშელი შეეფარდება კონკრეტული საშელი რამდენიმე წლიანი ზუსტად არ ვიცი თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა როგორც ხაზარაძეს ასევე ჯაფარიძეს ოღონ აღსრულების გარეშე ანუ ეს არის მოცემულობა და ესეც კი გახადეს სადაც როცა ადამიანი არის პოლიტიკოსი მისთვის არის ძიმე იმედეს ისეთი დანაშაულის აღიარება როგორც არის საღლითობა და შესაბამისად ბადრი ჯაფარიძემ არ აღიარა ჩადენილი დანაშაული მას რო იღიარებინა აქ შეიძლება თავისუფლად შეიძლება ჩვენი გადაწყვეტილება ყოფილიყო განსხვავებული რატომ იმიტომ რომ აღიარებით შენ არ უპირისპირდები სისტემას 6 თვე კარი ქონდა გაღებული მათთვის მისთვის პირადად როგორც რადიკალური ოპოზიციის ერთ-ერთი წარმომადგენლისთვის კარი ქონდა გაღებული და ღია კარში არ შემოდიოდნენ და ადამიანი რომელიც 6 თვე არ შემოდიოდა ღია კარში ეხა სტილოს ფანჯრიდან გადმოცვეს. Ну ეს არის აბსოლუტურად ღიმილის მომგვრელი. Ნაციონალური მოძრაობა შუალედურ არჩევნებზე რუსთავისა და გარდაბნის ოლქში თავის კანდიდატს არ დააყენებს და მხარს ბადრი ჯაფარიძეს დაუჭერს. გადაწყვეტილება Saakashvilis პარტიამ გუშინ მიიღო. ლელოში აცხადებენ, რომ ჯაფარიძის მხარდაჭერასთან დაკავშირებით სხვა ოპოზიციურ პარტიებთანაც წარიმართება კონსულტაციები. საკუთარი კანდიდატის გამარჯვებაში დარწმუნებულია სახელმწიფო პარტია. Ცენალური მოძრაობა მხარს დაუჭერს ბადრი ჯაფარიძეს ძალიან მნიშვნელოვანი გაბედული და ღირსეული გადაწყვეტილება და შოალედური არჩევნები ნამდვილად რთულია მაგრამ ეს უნდა იყოს ერთ-ერთი ყველაზე ესეთი გამოსხივება ბრძოლის ნაციონალური მოძრაობა მხარს დაუჭერს ბადრი ჯაფარიძეს მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატობაში რუსთავის ოლქიდან და გავაგრძელებთ შესაბამისად კონსულტაციებს უკვე სხვა პარტიებთანაც ეს ფაქტი რომ ბადრი ჯაფარიძემ გადაწყვიტა და ლელონ გადაწყვიტა ზოგადად რომ დაეყენებინა კანდიდატი რუსთავის გარდაბნის ოლქში შუალედურ არჩევნებში კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას რომ
mat, kideu etchel aghiares am parlamentis legitimoruba. Am khriv misasalme belia. Tumsa meores pri perspektive bi praktikula dar aqs lelos da mis kandidats. Ra chexeba mis perspektivebsa da shansebs, me mainda mais didat perspektivulat amas archavtulidi. Miukhedavat imisa rom tsalkeuli opozitsiuri partiebi sheidzleba sheuerten am iniciativas mis kandidaturas mkhari da uchiron Rustavshi. Tumsa aris garkveuli tsinagobebi romelis rasapurvelia mas khelsheushlis gamarjvebashi. Nat Mazraba, tavisive surulit gaukmebuli partiuli siebis aghdgenas itqos gadaqvatileba mas shemdeg shetsvales, rats sakanumdobo organoshi upleba mosileba shetsqvatili deputatebis adgilmonatsulebi dasjerdat. Martveli gundis shepasebit oponentebis shetsdomebis gamosastoreblat kanunebs ar shetsulian. Chemi kolegebi qoisidan ragats chaxtes siebi imedia ragats idea kondat am amisoda, kho? Da megoni ragats ara principloba chans aset motkhonash. Dar megoni ro es martva seriozvot ganxvili sagandatgeboda, imtoro bolos da bolos es aris safasuri i politikul gatqotlebis, romelis ipo es tsitsi mirebuli. Tu ki parlamenti ai ragats eset elementaro sakitkhebze. Dar me ar daichers sar pozitsias da ari mokmendebs kanunis shesamamisat es Chachor reacția este gamoicioasă. Spăși ratuarul de dajdes nasuami s-a cestat, tu dai cires ratomul de dajarim. Chachsen și siebi mi s-a adgenit mecanismul arar sebops. Rodesat samuzdat, domina, samuzdat, gadsten, arșeile, camorit schuli, aro e craime, schuaga dat scotile, mă moi picro. Legan s-a zis, politic, curat, zori na bidje video, chachsen și sie. Martel spălă cu un dispoziția, etu ce unul atari si srom, ce un canon sverde orgul. Ministrul Saatis Pormaci dres sa canum de borgano spinasta ministrii etsoeva lașa huzi șuili canum de blebzutre bis mergat sa uli sa kmeno bise sa hepțeli urangari țarut gens. Ministrii smusmenes sa parlament opoziția zda estreba martul gunceat scade benrum tavari kitrobi mat inflația sa da se scheptan dacă și rebitecnevat. Turli situația s-a gadat inflația sa dacă și rebit gansa cu trebuli tema da. Am să gătesc იქნება მთავარი შეკითხვები სესხებთან დაკავშირებით იქნება მთავარი შეკითხვები რასაკურველია არის თემები რომელიც ოპოზიციას მომზადებული აქვს და ამაზეც ველოდებით რომ კომპეტენტური პასუხი ექნება ფინანსთა მინისტრს. COVID-19, omicronis strafi gavrtselebis fonze kveqanashi epidvitareba am etapze sagangashot agar pasteba, tumsa virusis martivi mimdinareobis miukhedavat specialistebi damzimebul shemtkhovebze amakhvileben quratghebas. Განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ვაქცინაციის პროცესი წარიმართოს უფრო აქტიურად, გამოყოფთ რისკ ჯგუფებს ადამიანებს, ვისაც აქრონიკული დაავადებები არიან ასაკოვნები, დიდი ალბათობით უახლოს 7-10 დღეში უკვე მკვეთრად გაუმჯობესდება ეპიდსიტუაცია, მაგრამ ეს არ გვაძლევს მოდუნების საშუალებას, იმიტომ რომ ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი არ არის ვაქცინირებული. სამწუხაროდ ჯერჯერობით გარდაცვალების მაჩვენებელი ისევ მაღალი რჩება. Dacă n-am bilat arari sahar bielo, da is raudenul baromeli bolodreb și ari, dat kmonda, unda vi angari șotro, da ahlobit samger, odhger uprometia, realurat, arsebul, moțemul, cipreptan, mimartebaș. Მარნეულის მუნიციპალიტეტში სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მოსახლეობასთან შეხვედრები დაიწყო. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერი მოადგილეებთან ერთად სოფელ სადახლოს მოსახლეობას შეხვდა. განიხილეს მოქალაქეთა საჭიროებები და სამუშაო ჯგუფის წევრებთან ერთად მიიღეს საპროექტო წინადადებები. მოსახლეობასთან შეხვედრები დაიწყო. აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით შექმნილია სამი ჯგუფი, რომლებიც სოფლებში ჩვენი მოსახლეობას შეხვდებიან. მოქალაქეების საჭიროებებიდან და მოთხოვნებიდან გამომდინარე განხორციელდება აღნიშნული ინფრასტრუქტურული პროექტები. Ჩვენ ფაქტიურად დავიწყეთ მოსახლეობასთან შეხვედრები სოფლის პროექტის ფარგლებში. ყველა სოფელში იქნება შეხვედრები. ის თანხა, რომელიც გამოყოფილია სოფლებისთვის, ხოლო და ხოლო დაიხარჯება მოსახლეობასთან შეთანხმებით. ქრონიკა 9-ზე ამით დასრულდა. ახალ ამბებს დაუბრუნდებით 10 საათზე. დროებით გემშვიდობებით.